Ме вар Валентина Максимова, озда тот му тецили свар, Украина редас. Беври цели ефт ховроп се картвелоши. Картоват каргат вервла паракоп, маграм дам ми хварц, ес клехана да хохи. Иджи ерши му веди, и митром махор босла мази номер е мачвен. Хвала на ери макияжи, да се сцена костюм изгараш. Имі дімакс журіз та махолебелс, чи ми цей вам моє цьо неба. Валентина, мог цьо не сакартвело? Цалія, мог цьо? Ра мог цьо не сакартвело ще? Цека хвіно. Хвіно? Чачо. Ча-ча-ча-ча-ча. Хвіно. Іде? Хвіно. Дудукі? Кучмачі. Кучмачі? Дімча-дімча-дімча-дімча-дімча-дімча. Кацебі? Дімча-дімча-дімча-дімча-дімча-дімча-дімча. Ра онде гакету сценазе. Цекла. Цекла. Карги, аба ერთი სული გვაქვს რომ ნახოთ. Ახლა წარმატებებს ვუსურვებ. მიდი, არი ნერვიულობდი. გამარჯობა. გამარჯობა. Ну, будем знакомиться. მე მქვია ვალენტინა მაქსიმოვა, ვარ 34 წლის უკრაინიდან. სულით ქართველი ვარ, ცოტა წვერითაც. А почему вас представляете, что у всех грузин такой нос? Мне минда це вифікро, ром рогор ме акаура, чинаура чамтвалон. За свою принято. Вы правильно думаете, вы правильно думаете. Вот. Ай да шекват. Валентина, что вы будете сегодня делать? Дгеш я вас руле парачоулебрев. Романтикул цекваз. Да. Амуцнаор инструментзе. Залзе. Очень интересно. Нахавт. Да ихо ес, როგორც კი დაინახავ ხოლმე უკრაინელ გოგოებს, რო ეგრევე გავიწყდები მე და Baha. When will I begin to live again? Wow. One day I'll fly away, leave all this to yesterday. Aye. როგორი სიმარტივით აკეთებს ამ ყველაფერს? ზარ რთულ რამე. ძალიან რთული. When will love be through with me? Why live life from dream to dream and dread? დავამაზრია. When dream ის ღაპარი იყო თავისი ქორეოგრაფიით და თქვენ ხართ ამ ღაპრის არაჩვეულებრივი პერსონაჟი. დიდი მადლობა, ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. უღრმესი მადლობა. მადლობა. ეს გულით. ჯადოსნური იყო. არ მეგონა რომ 1 გრამი წონი და თვითონ აი დაფარფატებდა პეპელასავით.
ძალიან ესთეტიური იყო და ძალიან რაღაცა ხელოვნების, რაღაც ძალიან ჰაეროვანი სანახაობა და მადლობა, ძალიან მომეწონა. იმდენად დრამატურგია იყო ადეკვატური თავისი არტისტიზმით, თავის ყოფის იყო შეკრული, რასაც შემოგვრო ზღაპარი. ჩვენ გაგვიყვანა სადღაც შორს და ძალიან სასიამოვნო სანახავი იყო და მე ნამდვილად მაქვს სურვილი რომ კიდევ და კიდევ გიხილოთ ჩვენთან. მართალი ხარ. დიდი მადლობა. ეს ყო ნომერი რომლის ხასიათი იყო დაუჯერებელი რომანტიკა. აი მართლა ძალიან სიმსუბუქის ჰაერონების და დამოკიდებულების არტისტიზმის ძალიან კარგი სანახაობა იყო. ძალიან სკეპტიკურად ვიყავი თავიდან განსხვავებით, მაგრამ პირველივე წამებიდან როგორც კი დაიწყეთ ეს ჰაერონი ბრუნი ვაღიარებ რომ აბსოლუტურად შევსვი წარმოუდგენელ ლამაზი ესთეტიკა შემოგთავაზეთ დაფინალდით ბოძი სანამ თქვენ ცეკვავდით აჩან და დიდი მადლობა თქვენ ამ სინათლისთვის ვისი ჩუქებად გინდოდათ გამოგივიდათ მადლობა თქვენ დიდი მადლობა მე გეუბნებით კი მე მინდა ვნახო ეს კიდევ ერთხელ მეც არასოდეს არ მომბეზდება ამის ყურება კი ის გეუბნებით ირაკლი რა თქმა უნდა კი ის გეუბნებით და გეუბნებით მეორე მე ძალიან მაინტერესებს მეორე ტურში რა იქნება. კი. თვით როგორი ემოცია. ხუთი კი გაგვდა გელოდებით შემდეგ ტურში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. აურე კაია. ასობღერა ყეც უსწავლია, მიყვარხართ, ანუ ხა კარგად ხარ.